Gigana Sardis Naslot, Ukraine National Rimodroba, Video Goli Romel to Karam, Denimedria National Riarchabis, Tertia Leptres National Mamodroba, Metershigasho, Bistrunt Metriar Sada, Maestros Miazza, the Clippi Romel, Organizacia, Sakartoluari, the Basmiras, Momza Debuli, Koalicia Kartulio, Nebisa, Missi Leaders, Pizina, Ivan Shulisina, and the Gami Martuli, National Modroba, Shiat Hadabra Magnish to Video Goli, Shinarsi, Sulati Zierbs, Matmos Azreb, Tumta Clip, Shiarsadara, Mititabuli Arts, National Rimodroba, Dart Matis Archie of Nishani. Dres ჩვენი შვილები დაცულ გარემოში იზრდებიან. Მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც შეიძლება ჩვენი შვილების უსაფრთხოება რისკის ქვეშ დააყენ. Ორგანიზაცია საქართველოს არიყიდებას მიერ მომზადებული კლიპის ეთერში გაშვების მოთხოვნით ტელეკომპანიას ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ მიმართა. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობა იზიარებს ამ კლიპებში დაფიქსირებულ პოზიციას, ჩვენი მიზანი არის არ დავბრუნდეთ წარსულში, არამედ ვიარებთ წინ. Politicuri reclamistuis განკუთვნილი დროის აღნიშნული კლიპები ჩევსების გადაწყვეტილება ნაციონალურმა მოძრაობამ მას შემდეგ მიიღო, რაც ვიდეორგოლის ავტორმა გიგან ასარიძემ პოლიტიკურ პარტიებს აღნიშნული ვიდეოს უსასყიდლოდ გადაცემა შესთავაზა. Გადაწყვეტილება მიიღო ნაციონალურმა მოძრაობამ, ეს პირველი მერცხალია და იმედი მაქვს, რომ სხვა პარტიების გამოგეხმაურებიან და ნელა დავხაროთ მთლიან საინფორმაციო სივრცეს. Arondevlobis მიხედვით არჩევნების პერიოდში ყველა მაუწყებელი ვალდებულია პოლიტიკური სუბიექტების მიერ მოწოდებულ პოლიტიკური რეკლამებს თანაბრად დაუთმოს საეთერო დროის ნაწილი. Წინაარსზე პასუხს აგებს ის პოლიტიკური პარტია, ვინც ამას მოიტანს. Და ამ შემთხვევაში მე მათ იმიტომ მოუწოდებ, რომ მიაწერონ ეს ნაციონალური მოძრაობის კლიპია, რომ მაყურებელმაც განსაჯოს მათი მიმართულება სარეკლამო ამ არჩევნებზე და კანონშიც როგორც წერია, რომ მათი მაინდიფიცირებელი ნომერი იყოს მითითებული. Video Golis ეთერში მათავზებაზე უარი თქვა მეცხრე არხმა. Არხის ხელმძღვანელობა უარის მიზეზად კლიპის სტანდარტებსა და კანონთა შეუსაბამობას ასახელებს. Ეს რგოლი არ იდენტიფიცირდება, რომელმა საარჩევნო სუბიექტმა მოიტანა ეთერში გასაშვებად. Ჯერთი ამის იდენტიფიცირება არხმაც უნდა გააკეთოს, როდესაც ის საეთერო ბადეში სვამს და მეორეც მაყურებელმა უნდა გააკეთოს, რომ რომელი საარჩევნო სუბიექტის, რომელი პოლიტიკური ბლოკის სარეკლამო რგოლია ეს. Tu da აკმაყოფილებენ ისინი ამ ორ კომპონენტს, ჩვენ მზათავართ ის განვათავსოთ ეთერში. აღნიშნული ვიდეო რგოლის ეთერში განთავსების თხოვნით გიგან ასარიძემ მეცხრე არხსა და მაესტროს რამდენჯერმე მიმართა. Ყველა წინამდებარე შემთხვევაში უარის მიზეზად კლიპის არაეთიკურობა დასახელდა.